პირდაპირეთერში შემოგყავს თამარ ჩერგოლეიშვილი, ჩვენ ერთი წუთი ჯონდი მოგცემთ საშუალებას, 2 საათიანი ეთერი გვაქვს ჩვენ. თამარ, მადლობა დიდი, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. აი, თქვენ თუ წაიკითხეთ ეს წერილი და ამ წერილის პათოსიდან გამომდინარე, როგორი არის თქვენი შეფასება? რაზე ფოთავს ეს ხალხი? როგორ გაიგეთ თქვენ? გამარჯობა ინგა, დიდი მადლობა ეთერის დათმობისთვის. პირველად ვარ ეთერში მას შემდეგ, რაც ტატუნაშვილის ტრაგიკული შემთხვევა მოხდა. მინდა მიუსამძიმრო ოჯახს და კითხვაზე პასუხის გაცემას კითხვით დავიწყებთ. ქალბატონო ინგა, როგორ ფიქრობთ, ამერიკის შეერთებული შტატების ან დიდი ბრიტანეთის ტერიტორიული მთლიანობა დარღვეულია თქვენი აზრით? რას გულისხმობთ? ტრაგიკულ კითხვას ვთქვა. არ არის დარღვეული. გასაკვირველი არის. მაყურებელმა უნდა გაიგოს, რომ გუამი არის ამერიკის შეერთებული შტატების ტერიტორია. ამერიკის შეერთებული შტატები არის ნატოს წევრი, მაგრამ ამერიკის შეერთებული შტატების ტერიტორიული მთლიანობა ამით არ ირღვევა. უბრალოდ გუამი არ არის ჩრდილო ატლანტიკურ ოკეანის სივრცეში გეოგრაფიულად და აქედან გამომდინარე მეხუთე მუხლი არ ფარავს. იგივე შეიძლება ითქვას ფოლკლანდის კუნძულებზე. დიდი ბრიტანეთის ტერიტორიული მთლიანობა არ არის დარღვეული. ფოლკლენდის კუნძულები დიდი ბრიტანეთის ტერიტორია, მაგრამ მეხუთე მუხლი არ ფარავს ფოლკლენდის კუნძულებს, იმიტომ რომ გეოგრაფიულად ეს ტერიტორიები არ არის ჩრდილო ატლანტიკურ სივრცეში. რაც შეეხება საქართველოს შემთხვევას, საქართველოს ხელისუფლება სამწუხაროდ ჯონდის ხელმძღვანელობის დამსახურებით ვერ აკონტროლებს სიტუაციას აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში. მას აქვს აღებული ძალის გამოუყენებლობის ვალდებულება. ეს ხომ ესეა? ბუნებრივია, როდესაც ალიანსის წევრი ხდები, შენ პასუხს აგებ შენ ტერიტორიაზე. მაშინ, როდესაც ვერ აკონტროლებ ამ ტერიტორიას, ბუნებრივია, რომ მეხუთე მუხლის ფაქტორი, რაც გულისხმობს კოლექტიურ დავდაცვას და როდესაც ეს 20% საქართველოს ტერიტორიის ოკუპირებულია, ეს თავისთავად ნიშნავს საომარ მდგომარეობას რუსეთთან და იმის გამო, რომ სკეპტიკოსები წყნარად იყვნენ, ზუსტად ისე, როგორც ამერიკის შეერთებული შტატები, ისე როგორც დიდი ბრიტანეთი, იმ ტერიტორიებზე გავრცელების გარეშე იმოქმედებს მეხუთე მუხლი, რომელზეც საქართველოს ხელისუფლება ეფექტურ კონტროლს ვერ ახორციელებს. ეხლა რა შეიძლება ამ წერილს, თამარ, ერთი წუთი თუ შეგაცმესმის თქვენი ხმა, ერთი წუთი თუ შეიძლება თქო მიუბრუნდეთ მაშინ, რას ემსახურება თქვენი აზრით ეს წერილი? ერთი წუთით მე მაყურებელს მინდა რომ წაუკითხო თემო გოცაძის განმარტება, მხატვარი თემო გოცაძის განმარტება. ფასო მეგობრებო, ვადასტურებ ხელმოწერას დიპლომატიური კორპუსისადმი გაგზავნილ მიმართვაზე, თუმცა ხელი მოვაწერი არა იმას, რომ დასავლურმა კურსმა შეაფერხა საქართველოს განვითარება, არამედ იმას, რომ საქართველოს წარმოჩინება მსოფლიო ასპარეზზე აფხაზეთის და სამაჩაბლოს გარეშე წარმოუდგენლად მიმაჩნია. აღნიშნული წერილი სრულიად სხვა კონტექსტითა და პოლიტიკური დატვირთვით გამოქვეყნდა, რაც ჩემთვის ყოვლად მიუღებელია. აქვე ვადასტურებ, რომ საქართველოს დასავლეთისკენ სწრაფ ფას ალტერნატივა არ აქვს. გადავწყვიტე, მოუხსნა ჩემი ხელმოწერა აღნიშნული განცხადებიდან პატივისცემით საქართველოს სახალხო მხატვარი თემო გოცაძე. თამარ, ეთერში ხართ ისევ, ჯონი. წერილი როგორც გამოქვეყნა, არ არის ეს წერილი, რაღაც მოაწერა ხელმოწერა. ჩემ თვალწინ წაიღე, არ მიგა. თამარ, შეიძლება რა გავა? ჩემ თვალწინ წაიღე. მაგაზე მიშა გავა. ტიტონი ჯესმენ. რა ხა? გისმენ, თამარ. ახლა რაც შეეხება თავად წერილს და მის შინარს, წერილი იმდენადაა საინტერესო, მე მათი ავტორების მოტივაცია არ მაინტერესებს, ზოგს ვთქვა, საბჭოთა კავშირის დროს მათი პრივილეგია მოენატრა, ზოგი შეცდომაში შეიყვანეს, როგორც ნათლად გამოჩნდა ბატონმა ჯონ დიმ და სხვებმა. ნუ არ ვეხები წერილის ხელმომწერებს. მთავარი ის არის, რომ ეს წერილი იმდენადაა საყურადღებო, რამდენადაც დიდი დიდი რუსული პროპაგანდის ნაწილია. აი ეს კარგი ამბავი ერთადერთი ის არის, რომ ადრე თუ ჩვენ 2008-ში, 9-ში, განსაკუთრებით საქართველო-რუსეთის ომის შემდეგ, მხოლოდ ჩვენ ვაცნობიერებდით და პოსტსაბჭოთა ბლოკის ქვეყნები იმას, თუ რას აფრთხეს წარმოადგენს რუსული ჰიბრიდული ომი და რუსული პროპაგანდა, და დასავლეთის ქვეყნებში ცოტა არასერიოზულად გვიყურებდნენ და პარანოიათაც კი ეჩვენებოდა ზოგიერთებს, დღეს დასავლეთის ყველა დედაქალაქში გაცნობიერებულია რუსული პროპაგანდის საფრთხე. ეს არის ნამდვილად კარგი ამბავი. 10 წლის შემდეგ, 2008 წლის შემდეგ შეგვიძლია აი ეს მივიჩნიოთ ნამდვილად ერთ წინგადადგმულ ნაბიჯად, იმიტომ რომ მარტო არა ვართ ახლა ჩვენ ამ საფრთხესთან ბრძოლაში.
ბრძოლაში, რაც შეეხება თავად რუსულ პროპაგანდას, საქმე ის არის, რომ რუსული პროპაგანდა საბჭოთა პროპაგანდის მსგავსად მოქმედებს შემდეგი პრინციპით, რაც შეიძლება მეტი ადამიანი ჩაითრიოს თავის პროპაგანდაში ისე, რომ ამ ადამიანებმა თვითონაც არ იცოდნენ, რომ რუსულ ინტერესებს ემსახურებიან. ცნობილი ტერმინი არსებობს, ლენინის პოლიტიკური ჟარგონია, მისი დამკვიდრებული სასარგებლო იდიოტები. შესაბამისად, ხელმომწერებს ყოველთვის იპოვიან, ზოგი მიზანმიმართულად მოაწერს ხელს, ზოგი სასარგებლო იდიოტის როლში აღმოჩნდება, მაგრამ თავის ის არის, რომ საქართველოს მოსახლეობის უდიდესი ნაწილი თანხმდება, რომ საქართველოს მომავალი არის თავის სამყაროში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ ერთი რაღაცის თქმა მინდა, თავისთავად ის ფაქტი, თავისთავად ის აითელიეს, რატო ვერ გაიმარჯვებს ვერასოდეს ეს პროპაგანდა, იმიტომ რომ ობიექტურ რეალობასთან არაფერი საერთო მას არ გააჩნია. აი ამ წერილში საუბარია იმაზე, რომ თითქოს ნატოსკენ სტრაფუამ დაგვაკარგინა ჩვენ ტერიტორიები და მე აუცილებლად მინდა, რომ ედუარდ 1993 წელს 18 სექტემბერს სოხუმის დაცემამდე ერთი კვირით ადრე ედუარდ შევარდნაძის წერილი წავიკითხო, ნაწყვეტი ცხადია. მოკლე თუ შეიძლება სოფლიომ შეიგნოს. კი, მინდა სოფლიომ შეიგნოს. აფხაზეთი სისხლიანი რევანში საბრძოლო ველია. უკვე მე რამდენი თუ ენდეთ რუსეთის სამშვიდობო მისიას, მის როგორც გარანტისა და შუამავლის როლს. დავდეთ 1993 წლის 27 ივლისის შესახმება და პასუხად კვლავ ღალატი მივიღეთ. კვლავ აქ უხდნენ ქვემეხები და შეტევაზე გადმოვიდნენ ბოევიკები, რომლებიც თითქოს განი არაღებული ყავდათ და ჩვენ მხოლოდ იზღად აღრჩენია ვთქვათ, რომ ხელშეკრულების შესრულების გარანტმა მხარემ ან არ ისურვა, ან ვერ ისურვა ყოფილიყო გარანტი. ეს არის ედუარდ შევარდნაძე. ეს არ არის არც მიშა სააკაშვილი, არც ზვიად გამსახურდია. ედუარდ შევარდნაძე 93 წელია სოხუმის დაცემამდე ერთი კვირა. რა ნატოზე მელაპარაკება ეს ხალხი საერთოდ? მაგრამ კარგი ისაა, რომ აი ესეთი უმეცრები ყავს, აი ესეთი უმეცრები ყავს რუსეთს აქ თავის აგენტებად და ამიტომ ვერ მიაღწევს ვერასოდეს წარმატებას. რაც შეეხება დასავლეთს ბუნებრივი რბილი ძალა აქვს. ჩვენმა თანამოქალაქეებმა ძალიან კარგად იციან, რომ უკეთესი ხვალინდელი დღე ექნება დასავლეთთან ერთად და სწორედ ამიტომ არსებობს კონსენსუსი. დიდი მადლობა თამარ. ამაზე დიდი მადლობა. წარმატება მინდა, გიშურთ. მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი. გადმოვდივარ ისევ მაგ